მე ვარ გუგა გოდეთიშვილი მხატვარი რაღაც ეგრევე წყდები ალბათ უფრო მაინც თუმცა ბევრ ამას ვაკეთებ ისე უდგები ინტერიერის დიზაინი იქნება თუ ავეჯისკეთება აი როგორც მხატვარი როგორც ნახატ ვხატავ ანუ ეს ეს სხვა მიდგომაა ვიდრე ალბათ როგორც სწავლობენ აი როგორ უნდა გააკეთო თქვათ ინტერიერი ან როგორ მოაწყო ამიტომ ეძახი რომ ალბათ მაინც უფრო მხატვარი ვარ სიყვარული არის ყველაფერი მე რომ გითხო სიყვარული არის სიყვარული არის ძალიან დიდი ენერგია პირველ რიგში ჩემთვის იმიტომ რომ იმას გარდა რომ ეს ანთებული ხარ და გეტყობა ადამიანს როცა შეყვარებული ხარ უბრალოდ გატყობენ ჩემთვის არის ეს ისე რომ აი სამხრივი სიყვარული ძალიან დიდი რამეა როცა მე მიყვარს და თქვა იმას არ უყვარვარ ამ დროს ფლატ ვიждდები და ამ დროს ეს ის ამ დროს წერ ლექსებს ამ დროს წერ იმიტომ რაღაცა თუნდა მოხდეს დაკმაყოფილება ხო ეს დაკმაყოფილება თუ არ ხდება მაშინ ეს იყრება ამ ჩემთვის ლექსებში და მე ხატვაში ან რაღაც საქმეში იმიტომ სადაც უნდა წავიდეს განცდის გარეშე არ ამგონი რამე იყოს საერთოდ რამე ხდებოდეს რა თუ არ განიცდი თუ არ გტკივა იმიტომ იგივე სიყვარულზე რო ვიზახდით ეს სიყვარული არ არის ვარდისფერი ჩემთვის არანაირად ეგ არის ტკივილი ეგ არის დასერვა ეგ არის რაღაცა განცდა რომელიც ნუ იცი რა თუ ეგრეთ გრძელდება და კარგად თავდება და მენახი ეგეთ შეყვარებული წყვილები მოხუცი ეგ საოცარი სანახავია ხოლმე არა ეგ ისეთი შეათობაა თავისუფლება ეგ არ არის აშვებულობა ეგ არ არის გარყვნილება ეგ არ არის ხშირად როგორც გაიგება ხოლმე მე მგონი თავისუფლება არის ალბათ როცა იცი ალბათ როცა მართალი ხარ სწორი ხარ იქ იმას აკეთებ ისე იქცევი როგორც თulis საჭიროდ და აი რაღაცა მგონია რომ ეგ არის თავისუფლება არის ღუდები როგორც საქმეში აკეთებ იმას რასაც ფიქრობ და როგორც გონია რასაც ინსტინქტიკთა გარნახობს და არ გეშინე ამის. ეს სამს იცი რა ალბათ ღმერთის რასაც ახლა ღმერთს რას დაარქვა თორე. Ну ალბათ ეგრე ვამბობთ ხოლმე რომ ღმერთის ღმერთის სამს გარკვეული იმ რაღაცა შენი განგების რაღაცა აურის მისი მატარებელი ცხარ რომელიც ალბათ ვიღაცამ მოგანიჭა ხო? ისე იქცევი ისე ცხოვრობ შესაბამისად იმასვე იმკი რაც ალბათ გააკეთე იმდრო აი ამის ნამდვილად წამს და ეგეც მგონია რომ რაღაცნაირად მგონია რომ ღმერთს უყვარვარ იმიტომ რომ ეხა აი ეგეთი რაღაცაები იცი თავისით გამოდის უკვე ჩემ ასახშორსაში უამრავი რაღაცა ამ მარტივად ხდება რაღაცეები ის რაც ადრე ძართულად იყო